აი, ჩემი გოგოები მუშაობენ ძალიან მაგრად პარიზის შუა ქუჩებში და მემზადებით პატარა ფოტოსესია მოვუწყობთ ჩვენთვის, მე მგონი ძალიან კარგად გამოდივიდა. მოდით ეს შევისწორო, მე მგონი შევიხსნა ჯობია, ისეთი უფრო რაღაცა გამოვიყურებო და მოკლედ ნატას მოდების ჩვენება გადაიღო მშვენივრად მარიამმა. ეხლა პარიზული დღეები გვინდა გავატაროთ საფრანგეთში ძალიან კარგად. არ ვიცი როგორ გამოვიყურები, მაგრამ რაღაცა ძალიან დამაგრძელა მე მგონი ამ ვიდეომ. რაღაცა ფეხები მოკლე მაქვს თუ ვერ ვიტყვი, მაგრამ აქ რაღაცა გამიტანი გამიზარდა და დამიგრძელდა ფეხები. მაგრამ მომწონს ისე, ხო იცი, აი რაღაცა პარიზის მოდების ჩვენებას გავარ, აი ეს რა. რაღაცა ესეთ გავიაროთ პარიზულად. აი ეს. მარი, ამ ვიდეოს გადმომიგზავნი ჩემო გოგო. აი ეს გოგო ჩემოვიყვანოთ ეხლა. აი ესე რომ მიყრავაჯობს. წავედით ახლა, თორე მარადიული აგვეთება ისე დავიწყებით რა.